ეს დარბაზი არის პაპა ჩემის დროინდელი 1891 წელში აშენებული. მის შემდეგ ამ დარბაზში მრავალშვილიანი ოჯახი იყო და იზრდებოდნენ 20-25 სული ცხოვრობდა შვილებით, ძლებით და ამ დროს ერთ ბოში მუშაობაც ჰქონდათ მინდორშიც და თავისებური ელფერი ჰქონდა ოჯახს. თითქმის მეც მომიწია ამ დარბაზში აზრდა. თითქმის კი არა, ნამდვილად ვიწექი აქ, აკვანი ირწეოდა ჩემი ამ დარბაზში. აქ არის სამი განყოფილება, ცხოვრობდა სამი ძმა. ერთი მარჯვნივ არის, ერთი მარცხნივ არის და ეს შუა დარბაზი. ორი დარბაზია და ერთი ოდასახლია. ეს მასალა თითქმის ადგილობრივია. აქ ჩვენ ტერიტორიაზე ბევრი კრუგო მტყე ამ ძვირფასი ხიდან ნაძვია, ნაძვის მასალა უფრო მეტი სუ. და იმ ნაძვის მასალით არის ეს მიწურები და ეს დარბაზი აშენებული. ვერც ჭიამუშავს ამ შებოლულ მასალაში და მიტომ შეინარჩუნა ამან გამძლეობა აქნობამდის. საუკუნე და 38 წლისა ეს ოდა სახლები და დარბაზები. ამას ახლა ვიყენებ საწყობად, მარნად, ისე პროდუქტი, ხილი, კარტოფილი, რამე, ყველაფერი აქ ვაბინავთ თონ, იმიტომ რომ გრილად ინახავს, არ ყინავს ზამთარში და ეს ნაირი ტემპერატურაა.